რამდენი დღე დამრჩა როგორც პრეზიდენტი, მაგრამ ჩემთვის ძალიან ღირებული იქნება ის, რომ ეს იყოს თუ ასე დამთავრდა ეს ყველაფერი, რომ ეს იყოს ჩემი ბოლო ჯერ გადაცემა ჯილდოსი ასეთ მნიშვნელოვან ადამიანისთვის და ასევე თაობისთვის. მე მინდა ეს დღე და ეს დაჯილდოება ასე წარმოვიდგინო. რომ ეს ცადი არის იმ ახალგაზრდის ხსოვნას მიეძღვნება, რომელმაც მოკლე დროში ძალიან ბევრი შეძლო და ძალიან ბევრი დაუტოვა თავის მეგობრებს, თავის ოჯახს და თავის თაობას. იმიტომ ასეთი მაგალითები არის ის, რითაც ჩვენ ვიზრდებით, რითაც საზოგადოება არსებობს და რაც ყველაზე უფრო გვიჭირს დღევანდელ დღეს, ეს არის დანახვა, რომ არის საზოგადოება და საზოგადოებას აქვს თავისი სიცოცხლის უნარი. ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრი თვისებით, რაზეც პრეზიდენტი საუბრობდა, საზოგადოება მიცის, იყო გამორჩეული უმთავრესი ამ თვისებებს შორის. ეს იყო გამორჩეული თვისება, ეს იყო ღირსება და ეს იყო ძდილობა. ეს იყო ის, რის შემდეგაც ნიკოს ხელს უბრალოდ ვეღარ გაუშვებდი. ვეღარ გაუშვებდი მიუხედავად იმისა, რომ 20-25 თუ 30 წელი იყო სხვაობა შენს და მაგას შორის. ეს იყო ადამიანი, რომელიც იყო მაგალითი. მას შემდეგ ძალიან ბევრი აქტივობა განხორციელდა ნიკოს სახელის უკვდავსაყოფად და ოჯახის გადაწყვეტილებით შეიქმნა ნიკო კვარაცხელიას ფონდი. ფონდი, რომელიც უამრავ კეთილ საქმეს აკეთებს, მაგრამ უნდა გამოვყო ის მიმართულება, სადაც ეს ფონდი მხოლოდ ახალგაზრდებზე ზრუნავს იმისთვის, რომ მათ თავიანთი მომავალი დაინახონ თავის ქვეყანაში და ისევე პატრიოტულად ემსახურონ თავის ქვეყანას, როგორც ამას აკეთებდა ნიკო კვარაცხელია. ფინანსდება უამრავი პროგრამა IT, განსაკუთრებით IT მიმართულებით, სადაც ახალგაზრდებს ეძლევათ საშუალება, რომ თავიანთი სახელი წარმოაჩინონ ადგილობრივად და მსოფლიო არენაზე. ბევრი თქვენთაგანი, ვინც ნიკოს ცნობდა, დამეთანხმება, რომ მას ერთგვარი სუპერძალა ჰქონდა. მას ჰქონდა უნარი ნებისმიერი სივრცე განსაკუთრებული ენერგიით გაევსო. ნიკოს სამომავლე გეგმებზე მრჯელობისას და მათზე საუბრისას შეეძლო ირგვლივ მყოფეები შთაეგონებინა და მათში რწმენა გაეღვეძებინა. თვითონ ნიკო არის ძალა. ის მომავლისთვის არსებობდა. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ნიკოს დაფასებისთვის, შეფასებისთვის. მე ნიკოზე საუბარი მიჭირს, მინდა მოვიყვანო მისი თანატოლის, მისი მეგობრის, გიორგი ჩახნაშვილის სიტყვები. ნიკო არისო სტივ ჯობსი, ილონ მასკი ან ჯეფ ბეზოსი. ის იყო უფრო მეტი, ნიკო იყო მომავალი. გიორგი ჩახნაშვილის ეს სიტყვები გახდა სწორედ ინსპირაცია იმისა, რომ ნიკოს საქმიანობა ჩვენ გაგვეგრძელებინა მომავალში, მომავალ თაობასთან ერთად. ეს დიდი ჯილდო ეკუთვნის მომავალ თაობას, ახალგაზრდებო გეკუთვნით თქვენ, რომ განათლებით, სწორი ღირებულებებით და თავისუფალი სამყაროსკენ სწრაფვით შექმნათ მომავლის საქართველოს.